მთავარი LGBT პროპაგანდისტები არიან ქოცები. საერთოდ სხვა არავინ არ მიგვაჩნია LGBT პროპაგანდისტად ქოცების გარდა. და ვინ გიჯერებთ? ანუ ჩვენი მთავარი გასაღები ქოცებთან სავაჭროთ არის მიხეილ სააკაშვილი. გვინდა რომ მიხეილ სააკაშვილი დავარწმუნოთ იმაში, რომ მან დადოს გრანდიოზული დაპირება. არა პატარა დაპირება, არამედ გრანდიოზული დაპირება, თან რომელიც შესრულებადია. ა თქვენთვის პოლიტიკის კეთება რაღაც ხრი ვაჭრობა? ხუბი რომ დააზღვიო, უნდა ივაჭრო. სინდისი არ გაგიყიდია. სინდისი არასოდეს არ გავყიდით. ყველა პარტია ამას ამბობს. თქვენ აღიარებთ თუ არა იმას, რომ პოლიტიკაში ქალები შეიძლება უფრო მოწყვლადები იყვნენ? არ არსებობს ფაქტობრივად ნორმალური ადამიანი პარლამენტში, რომელიც ბერაიას პატივს სცემდეს იმის გამო, რაც მათ თეონა კუპარდიას წინააღმდეგ ჩაიდინა. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ბიზნესისთვის. ქალია მისი პარლამენტის წევრი თუ კაცი, ორივე მას ექვემდებარება გასაგებად. ორივე თუ თითი მიაჭირო ეტყვის, ყველა მიაჭერს თითს. მასე ქალების კვოტაში ჩასმას რა შინაარსია? როგორ ხართ? არამშავს. დაითვალეთ რამდენი გაბრაზებული ქალი დაგემატათ ბოლო დღეებში? არა, ეგენი პერმანენტულად ბრაზდებიან ხოლმე და სხვათაშორის გირჩის ბალბში შესაშური ერთიანობა გვაქვს ქალების და კაცების, რომ თანასწორები ვართ. რა მხელაა გირჩის ბალბი? 25000 კაციანი. და იქ არც ერთი გაბრაზებული ქალი არ მოგეძებს. არა, როგორ არ იქნება, მაგრამ ანუ ჩვენ რომ მე ცადე გამოგიტყვა ჩამეტარებია ცოტა ხნით და არაფერზე გირჩის ბალბში 100%-იანი შედეგი არ მივიღია კვოტების გარდა. ანუ ჩვენს მომხრეებს მე მგონი კარგად ესმით, რომ ქალებს და კაცებს ხელოვნური გათანაბრება არ ჭირდებათ. ჯერ კიდე გუშინ კმაყოფილი იყავით ამ გარიგებით, რაც ქართულ ოცნებასთან გქონდათ კვოტების გაუქმების შესახებ, თუმცა დღეს წამოგეწიათ ახალი ინიციატივა მართველი პარტიისგან, რომ აგენტების კანონი ბრუნდება განსახილველად. შებღალა ამ სიახლეს თქვენი კმაყოფილება? კიდე უკეთესი, კიდე უკეთესი. რა თვალსაზრისით? თვალსაზრისით, რომ რაც უფრო მეტ შეცდომას დაუშვებს ქართული ოცნება, მეტი შანსია იმისი, რომ 50% ვერ აიღოს და კოალიცია დაგჭირდეს და მარტო კვოტებზე კი არ შევთანხმდეთ, არამედ ბევრ ამაზე შევთანხმდეთ, ვინც არ უნდა იყოს მეორე მხარეს. თუმცა შეთანხმება ისეთ პარტიასთან, რომელიც საკუთარ სიტყვას პატივს არცემს და მუდმივად უკან მიაქვს თავისი დაპირებები ან თავის საკანონმდებლო ინიციატივებს, მე თვითონვე არღვევს, არ ვიცი, მორალურად და რეპუტაციულად რამდენად კარგია. თულია ნებების ამბავია, მაგრამ რაც არის, ეგ არის, ესეთი პოლიტიკა გვაქვს. ესეთია ჩემი სათამაშო მოედანი. მე ამ მოედანს ვერ შევცვლი, ვერ ვიტყვი, რომ ქოცები უნდა გამოსწორდნენ. უბრალოდ ვიტყვი, მაგრამ არ გამოსწორდებიან. შესაბამისად, პოლიტიკოსი ვარ და ჩემი მოვალეობაა, რომ როგორიც არის ჩემი პოლიტიკური სპექტრი და კოლეგები, იმათთან ადეკვატური ვიყო. და ადეკვატური მგონია ლაპარაკი ჩხუბის ნაცვლად. თუმცა თუ ადეკვატურობაზეა ლაპარაკი, როცა გარიგებას დებ ადამიანი, შენც რაღაცა ხეირს უნდა იღებდე, ხო, აქედან. კვოტების ინიცირების შემთხვევაში თქვენი ხეირი რა იყო? ჩვენი ხეირი რა იყო? რავი, ჩვენი ხეირი იყო ის, რომ ჩვენს მიზანს მივაღწიეთ. 2020 წელს საკონსტიტუციო სასამართლოში ვიბრძოდით, მერეც ვიბრძოდით ამ უთანასწორობის წინააღმდეგ. მიგვაჩნდა, რომ ეს რეპუტაციულად ქალებისთვის ძალიან დამაზიანებელი იყო და რავი, თანასწორობას პირდებოდით ჩვენს ამომრჩევლებს და მივაღწიეთ ასეთი ფორმით. თუმცა თუ ოცნებას უნდა რომ ამას მხარი დაუჭიროს და მარტო თქვენი ხმებით მაინც ვერ შეცვლით, ერთად უნდა შეცვალოთ, მაშინ ეს თქვენ გარეშეც შეეძლო მათ. ხო, მაგრამ ჩვენს გარეშე არ უქნიათ და ჩვენთან მოვიდნენ სხვა საქმეზე სავაჭროდ და ჩვენ ამაში გავუცვალეთ. უფრო კარგი რამის გაცვლა არ შეგეძლოთ? ნუ ეს იყო თქვენთვის ყველაზე ხელსაყრელი. არა, ყველაზე ხელსაყრელი საყოფილა ჩვენთვის, ეს არ ყოფილა ჩვენი მოთხოვნების ხუთეულშიც, მაგრამ არც იმდენი ძალა გვაქვს ჯერ ჩვენ, რომ ჩვენ მიზნებს მივაღწიოთ და არც ქართულოსნებას დავჭირვები ვართ ისე, რომ უფრო მეტი დაეთმოდა. ეს დათმობა ჩვენთვის ცოტა არ იყო, იმიტომ რომ მგონია, რომ ადამიანებისთვის ძალიან გასაგებია, როგორი უთანასწორობა დაკანონდა ამ პარლამენტის მიერ ცოტა ხნის წინ. და მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ჩვენი წვლილია ამ უსამართლობის აღმოფხვრაში. ეს თქვენ თქვით, რომ იმხელა ძალა არ გვაქვს, როგორ ფიქრობთ, ესეთი გარიგებები ამ ძალას გაგიზრდით თუ შეგიმცირებთ? გაგიზრდის ყველა ვარიანტი. იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებისთვის მე მგონი ცხადი არის, რომ ჩვენ ერთადერთი პარტია ვართ, ვისაც თანამშრომლობა შეუძლია, როგორც ნაცებთან, ისე ქოცებთან. ნაცებთან თანამშრომლობის შედეგი იყო მაგალითად ის, რომ ჩვენ ამნისტიის კანონპროექტი ერთად შევიტანეთ პარლამენტში, ამას წინათ სხვა ყველაფერს თავი დავანებოთ. და ქართულ ოცნებასთანაც შეგვიძლია, მიუხედავად იმისა, რომ ისინი რთულად სათანამშრომლო ხალხია, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი სანდო არ არის, რასაც გეუბნებიან, ჩვენ ვცდილობთ, რომ ვიპოვოთ გარანტიები, მაგალითად აქ გქონდა გარანტია ეს, რომ ჯერ ჩვენი საკითხი გასულიყო და მერე გასულიყო, თქვათ, ისრაზეც ვიყავით შეთანხმებული ცესკოს თავმჯდომარის საკითხი. რთული სამუშაოა, მეც ვისურვებდი, რომ ჩვენი პოლიტიკური სპექტრი ბევრად უფრო დახვეწილი, სიტყვის ერთგული და სხვანაირი იყოს, მაგრამ რაც არის, ეგ არის. მა ვიცი, შეიძლება
Aravin ar mocțondes moedanze, pe urtis tamași tu minde, magram tu tamași ginde, ui gata unda muzeu, nu marto hoare tamași pisa cu tata. Ai și ghizle, am scos sport și gada cu de. Pilotul meu e ca o tu sergam sau. Huteul și rac conde, ce te auze pe bis, razet, risca că idu să-ți isuru. Ara, ca o pila, e greu sau bari, tole, huteul și mi-a. Ara, sau bari, roar, copilul, vici, mai rai, pentru israeli, mă la zemni. Pilul, nici pentru istavit, ca de tamnistii, e chitan gamul din aerul, halfit si heșia, da, strapatare, chitan gamul sau ani. Ai scos la zem, se tiu sa martlova, tu al sa cine, da, la zem, tiu neuli, concretul, le-a dat mie nebistis. Gardă amisă, ce sunt ori să aibă bază ochi. Este sări samartlianova, samartlian cu care anasit xori băgunde de la tine și neaustru, cu inda arceviti mo samartlevi, arceviti procurorevi, arceviti poliții șerife vida. Cu inda struli decentralizarea s-a dat a ahelevi, ahetici că dat coiten, rogurit xoron, samegredoși megrelevi că dat coiten, rogurit xoron. Rat eserbi condet. Cine gămul din alero, ce sunt dres rat eser gîți cu acro, ahel stru nișnaven. Samegredoși poliții sunt procesați, s-au scos magalta, am de respirat, zero, doba și ar șevi de sat gilobri, tanda se șemde. Ce mi-a zis, tu ce nase, guartemen, cartelobas, ahelobas, ahelobas, artemen, megredoși, megredoși, da, s-au luat și ei, tian vertical, s-au luat de bare, pe coelas. Mașinile roțe, ce nu se amdule și este ganshovul, bă, ta ce nu simt din dreme, vire, timi, tiro ganshovul, e se vid horuda, samegredo ganshovul, e se vid zul, guria, imereti, raja, cartelic, ahet, s-au luat conelit, e se vid horuda, da, este o ce nu simt din dreme. Unde dava brunot, este gans hobulit, este bisadat, adamiane bisakutar sat horibili care mor, gormoit, host, piton, irceveni, mitor, dres, tbilisi, gegmos, patum și rogori sa hliașen de sistem. E pentru decentralizare, martlat, nișnalova, ni-am pavia, tu ce-ai salvat, gulis, mă scolda, dar ce vesta, ara, scolda, scolda, se bisce mușave pasat, tu, se bisce mușave pasat. Se bisce mușave pasat, sat, mă unda, mitor, e ce exalen auțile belie, mi-am spus, da, vina hot, romelit, este gamod geba, dar romelit, argamod geba, ho, mitor, trez guacra, trez miure, trez tel. Teli sistema ZD parebaro, unde șeștoma, dar ikna sa acmulia, da, mi-a nevoie scrisă. Dar pot gândi, e decentralizarea, ce s-a hep, ce s-a hmebis, mihceva, ma cred că e suple basta. Ce în seamă, dule și ur, ragața sa tavazot, nacept, da, coțeps. Anu, ce nu am bătrot, inastar, ce în arabista, în arabic, ritmi s-a slăbit, zas, ori vesta, nu-i tanam, șonle, dar ce nu-i bișem, de nacept, anas, da, coțeps, anas. Sugo, ori s-a gândit. Ერთი სამართლიანობის საკითხი, როგორც გითხარით, დეცენტრალიზაციაც მათ შორის ამაში შედის და მეორე საკითხის მოიცავს დეცენტრალიზაციის კომპონენტს. ეს არის გამდიდრება. Განდანო ჩვენ გვინდა დიდარ და სამართლიან საზოგადოებაში ცხოვრება. Როგორც გითხარით, სასამართლოს გაკეთილშობილების გზა და დამოუკიდებლობის და გითხარით, რომ არჩევითობა და რაც შეეხება სწრაფ გამდიდრებას არის ის, რომ ჩვენ გვაქვს უპატრონო ქონება უამრავი ოდენობით. თითქმის ეს შეიძლება ტრილიონამდეც კი ავიდეს ამის ფასი. სხვანაირად რომ ვთქვათ ყველაზე მცირე, ყველაზე მცირე ერთ ადამიანს შესაძლოა 100,000 დოლარი მოუვიდეს. Იმით იმ შემთხვევაში თუ ჩვენ უბრალოდ უპატრონო ქონება, რომელიც კომუნისტებმა წაართვა ჩვენს წინაპრებს და რომელიც ძართულად დასაჯერებელია დღეს ადამიანებისთვის, რომ ვინმე მათ ამათ უკან დაუბრუნებს, მაგრამ ჩვენ ერთადერთი პარტია ვართ, ვისაც მთავარი საარჩევნო დაპირება გვაქვს ის, რომ ამ ქვეყნის უკანონო ქონებას თანაბრად და უსასყიდლოდ გადავანაწილებთ საქართველოს მოქალაქეებზე. Amazi upro strafi gamdidrebis gza, rodesac aerti adamiani strafat gembulos daakhlobit 100,000 dolaris khonebas, aravis ar sheutavazebia am khnis mosakhleobistvis da arts Bidzina Ivanishvilis, arts Mikhail Saakashvilis. Da mtavari ari chven davajerot es adamianebs. Chata upaso pulis dapirebas avitsqers strafat gamdidreba da upaso puli ar arsebos, magram es da darigeba. Ki batono, ara marti magalits getqvit. Upaso puli ar arsebobs, magram chverasats saubrot, is arsebobs. Tunsa adamianebma daijeres upaso puli. Ki rasakroelia, magram nu kha, kho, ragatsa kho ar arsebobs, sheba adamianebma pevrame jerodet, magram ar arsebobs ragatsa. Da chverasats pirdebit, is arsebobs da arsebobs ai tu gavikhedavt, gavalt karet da gavikhedavt, qvela mkhidan Tbilisi tepshia mokseuli. Isebe rogorts Tbilisis mindebari territoriebia. Sakartvelos tagoriani territoria, uamravi tsiagiseulia am kveqanashi. Ოქროც კი გვაქვს, ოქროს საბადოებიც კი, ნავთობის საბადოებიც კი, რომელსაც სინამდვილეში ხრავს მთავრობები, შევარნაძის დროს შევარნაძის მთავრობა, მიშას დროს მიშას მთავრობა, ქოცების დროს ქოცების მთავრობა, იგივე ხდება ტყეზე, ხეტყეზე, იგივე ხდება წიაღისეულის ნებისმიერ სახეობაზე, იგივე ხდება, როგორ გითხრათ, აი, არსებობს სახელმწიფო საწარმოები, რომ და უამრავი ქონებას ფლობენ, ანუ რაღაც არსებობს
dinarebi, arsebobs ჭალები, რომლებიც უპატრონოდ გვაქვს მიგდებული და ჩვენ გვინდა რომ როგორც გითხარით, თანაბრად და უსასყიდლოდ ეს ქონება გადავანაწილოთ საქართველოს მოსახლეობაზე შემდეგი გზით, რომ შევქმნათ და ახლა მუშაობთ ამაზე, საპრივატიზებო ვალუტა, რომელსაც მხოლოდ ერთადერთი დანიშნულება ექნება, მარტო ქონებები, სახელმწიფო ქონებები, აუქციონის წესით გაიყიდება ამ ფულად. ეს ფული თანაბრად დაურიგდება საქართველოს მოქალაქეებს, თქვა დაუშვათ 10,000. მათ შეუძლიათ ერთმანეთში ივაჭრონ ამ ფულით, ანუ გაყიდოს ვიღაცამ, ვისაც არ უნდა მიწადა, ფული ურჩევნია, გაყიდოს ეს სავაჭრო ფული, აუქციონის ფული და იმას, ვისაც უძრავი ქონების შეძენა უნდა, შეიძინოს ბევრი ასეთი აუქციონის ფულები და შეიძინოს უძრავი ქონება მისთვის სასურველი. ჩვენი მიზანი არის ის, რომ დღეს რო არის 90% სახელმწიფო ქონების, რომ სახელმწიფო საკუთრება ქვეყნის ტერიტორიის და 10% ან 20% არის მაქსიმუმ ადამიანების საკუთრება, ეს დარჩეს პირიქით. ანუ ჩვენ ღარიბები იმიტომ კი არა ვართ, რომ სინამდვილეში ქონება არა გვაქვს, არამედ იმიტომ გვაქვს, რომ ქვეყნის ტერიტორიის 20% ჭამთ ქონების, ცხოვრობთ იქ და 80%-ზე უბრალოდ ყადაღა გვაქვს დადებული და ეგერებით ვიცავთ საკუთარი მოსახლეობისგან. აი ჩვენ ამის შეცვლა გვინდა და ეს არის ჩვენი სამყაროს მთავარი დაპირება. ამაზე საკანონმდებლო ინიციატივა უნდა შეიმუშაოს. საკანონმდებლო ინიციატივის პრობლემა არ არის. როგორ მუშაობთ, ანუ როგორ უნდა განახორციელოთ? აი ნახეთ როგორ მუშაობთ. სადავლების და რეგების პრობლემა. ჩვენ ამაზე ველაპარაკებით მიხეილ სააკაშვილს. ანუ ჩვენი მთავარი გასაღები ქოცებთან სავაჭროთ არის მიხეილ სააკაშვილი. გვინდა რომ მიხეილ სააკაშვილი დავარწმუნოთ იმაში, რომ მან დადოს გრანდიოზული დაპირება. არა პატარა დაპირება, არამედ გრანდიოზული დაპირება თან რომელიც შესრულებადია რომ მე გადავანაწილებ ამ ქვეყნის ქონებას თანაბრად საქართველოს მოსახლეობაზე. ეს ამის პროპაგანდა უნდა დაიწყოს მედია საშუალებებით, მათ შორის ნაც მედია საშუალებებით საბოლოო ჯამში და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ეფექტური მექანიზმი იმისთვის რომ ქართულ ოცნება რომ მოსასყიდად ფულს მიცემს ან დაურიგებს ან შეპირდება ადამიანებს, შენ უფრო მეტი შეპირდე. და თან მართალი იყო. ანუ იდეებს აწვით მიხეილ სააკაშვილს, როგორ მოიგოს უფრო მეტი ხმა არჩევნებზე, ვიდრე თქვენი იდეების გარეშე მიიღებდა. აი, ერთად როგორ მოიგოთ? მარტო მიხეილ სააკაშვილის მოგება, მე არაფერში არ მაწყობს. ამის წინა. ხო, გასაგებია რაღაც ის სანაცვლოდ აღწევთ ამ იდეებს. ეს არის ერთიანი პროექტი, სადაც მიხეილ სააკაშვილს ველაპარაკებით მართსაჯულების სისტემის პრობლემებზე, რომელიც მათ შორის მის მიერაც არის გამოწვეული, სიღარიბის პრობლემის დაძლევაზე, რომელიც მას დაეჯერება, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით უმუშავია და საზოგადოებასაც სწრაფად უნახავს თავის დროზე მიხეილ სააკაშვილის რეფორმები და ბერკახა ბენდუქიძის რეფორმების შედეგები. შესაბამისად მიხეილ სააკაშვილისგან დამაჯერებელია, რომ ასეთ მასშტაბურ პროექტზე ისლაპარაკოს. თავია თვითონ დაიჯეროს ჯერ, იმიტომ რომ სხვას ისევ ვერ დააჯერებს სანამ შენ არ ჯერა და იგივეს ველაპარაკებით ქართულ ოცნებას, რომ თქვენ თუ რისკი დაგემუქრათ და აგერ ოპოზიცია მოდის, ნუ და ჩვენთან გინდათ თანამშრომლობა ან რაღაცა საჭირო გახდა, აგერ ჩვენი თემა. მოდით დაგვეხმარეთ იმაში, რომ გავამდიდროთ ამ ქვეყნის მოქალაქეები, შევცვალოთ ამ ქვეყნის სასამართლო, არჩევით თქვენს მიერ დანიშნული მოსამართლეების ნაცვლად, არჩეული მოსამართლეები და კი ბატონო, აგერა ვართ. და ვინ გიჯერებთ? მიხეილ სააკაშვილი გიჯერებთ, ოცნება გისმენთ? იცით როგორ არის ეს მოძრაობა? ხალხს ჯერა, რომ ეს ყველაფერი შესაძლებელი იქნება? ჯერ სამწუხაროდ ხალხს არ ჯერა, უფრო ცოტა ცოტა ადამიანს ჯერა, მაგრამ ჩვენ ზოგადად ესე უყურებთ ამ იდეას. ჩვენი ამოცანა არის საზოგადოების ყველაზე ჭკვიან ტოპ 10%-ს გავაგებინოთ ჩვენი აზრით და დანარჩენი ეს ყველაზე ჭკვიანი ტოპ 10% და ჩემი ყველა პარტია ამას ამბობს. არა, არც ერთი პარტია არ ამბობს ამას, ყველა სინამდვილეში ქვედა პროცენტებზე მუშაობს, 90-ზე და არა ტოპ 10-ზე. ტოპ 10-ზე მარტო ჩვენ მუშაობთ. მარტო ჩვენ გვჯერა, რომ ყველაზე გონიერ ადამიანებს შეუძლიათ საბოლოო ჯამში მთელი საზოგადოების აყოლიება. და ჩვენ ვინაიდან იდეით მუშაობთ, იდეისთვის საჭიროა გონება და არა მხოლოდ ემოციები. შესაბამისად, ჩვენი მთავარი სამიზნე აუდიტორია არის ის, რომ ამ ეს იდეა, რომელიც ყველასთვის გასაგებია, რომ მას არ გააჩნია რამე ისეთი ტიპის პრობლემა, რომ ლოგიკური ნაკლი გააჩნდეს. ვერავინ ვერ იტყვის, რომ იტყუებითო, იმიტომ რომ არ მქონება არა გვაქვს, ამ ისი გადაცემა არ შეგვიძლია ან ასე შემდეგ. ერთადერთი გვჭირდება რეპუტაცია და სანდოობა მთელ ამ პროცესში, რაც არის საჭირო. და ჩვენ მართლა პირველ რიგში ვისაც შეიძლება გავაგებინოთ, მართლა ყველაზე ჭკვიანი ხალხი გგონია, იმიტომ რომ იდეები ვისაც აინტერესებს, აზრები ვისაც აინტერესებს, ფიქრი ვისაც შეუძლია და უყვარს, ხოლო დანარჩენი ემოციური ხალხი მე მგონი აი ამ ტოპ 10%-ის გადასაბირებელია. თქვენ როგორც ამ პრაგმატული გარიგებების მომხრე, უფრო აქეთ რო გადმოვიდეთ ახლო მომავალში, ვიდრე არჩევნები იქნება, დაუჭერთ თუ არა მხარს თუნდაც რაიმე სარფიანი გარიგების სანაცვლოდ აგენდების კანონს, რომელზე საუბარიც დღეს განაახლა ქართულმა ოცნება? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამასთან დაკავშირებით პოზიცია გასულ წელსაც ჰქონდა დაფიქსირებული. სანდრო რაქვიაშვილმა ბევრი ილაპარაკა იმაზე, თუ როგორ ხდებოდა იგივე რუსეთში თავის დროზე.
თორე დღევანდელი ეს კონკრეტული კანონი დღევანდელი რუსული ანალოგიური ანალოგი არ არის. ის სხვანაირია დღევანდელი. ეს როში რო აიყო შეიძლება ეს უფრო ამერიკულს გავდეს, მაგრამ ჩვენ თუ ავიღოთ 2010-2011 წლის რუსეთის პერიპეტიებს, როგორ შემოდიოდა ეს საწყისი კანონი, რაც ახლა ჩვენ გვაქვს მასში რუსეთში, რა რიტორიკით შემოდიოდა. ფაქტობრივად რიტორიკაც კი უცვლად გადმოიტანა გასულ წელს ქართულმა ოცნებამ. ამიტომაც შეერქვა მას რუსული კანონი. დღეს კი ხოცემა კითხეს, რომ არ გვიყდება რუსულ კანონს, ნუ ეძახით ჩვენს კანონს, მაგრამ მე მგონი ეს კანონი უკვე მონათლულია. და რატო დაჭირდათ თქვენი აზრით ამ თემის ხელახლა წამოწევა? იმიტომ რომ ნაცებ მაჯობეს, რაც უნდა გასაკვირი იყოს, აი ჩვენ საპარლამენტო მოღვაწეობის შემთხვევაში პირველი ამ ადგილია ის, როდესაც ნაცების თემამ ფასები და ეკონომიკა უბრალოდ დედაუტირა ქოცების LGBT პროპაგანდის თემას. მე ვხედავთ იმას, რომ ამდენ ხნის განმავლობაში ქოცები გამალებულად ცდილობდნენ, რომ საზოგადოებისთვის შეეტანათ თითქოს ხალხი მთავრობის დახმარება საჭიროებს, რომ საკუთარ თავს რამე ცუდი არ მოუწიოს. ეს თემა არ გაიყიდა, ნაცების ფასების პოლიტიკა მას აჯობა და აჯობა ასევე იმან, რომ ნაცები არ ჩხუბობენ ბოლო პერიოდში. ბევრი საბაბი არსებობდა საჩხუბრად, მაგრამ დღეს ფაქტობრივად უკვე ღია შეურაცხყოფაზე გადმოვიდნენ ქოცები, რომ ვინმე ნაცი აეგდოთ. შემთხვევით ამ ანკეს ალეკოელისაშვილი წამოეგო სამწუხაროდ და მაგასთან მოუწიათ ჩხუბი. და დღეს პროგრამა მინიმუმი ქოცებმა რომ ვიღაცას ეჩხუბნენ შეასრულეს, მაგრამ ასევე გამოჩნდა პრობლემა, რომ თუ ქოცები არ ჩხუბობენ, თუ შენ მათ სერიოზულად ელაპარაკები და დისკუსია უბრალოდ საქმიანია, სადაც ქოცები უბრალოდ შეურაცხყოფას ადამიანებს ვერ აყენებენ, ისინი შედიან კრიზისში და არ იციან რა გააკეთონ. და ამიტომ იგონებენ ამ 1000-1000 კანონებს ხალხის გასაღიზიანებლად და მე უნდათ რომ რამენაირად რომელიღაცა სულსწრაფმა ოპოზიციონერმა, მაგალითად რომან გოცირიძემ, ხალხი დააპატიჟოს ქუჩაში გამოსვლებზე და მათ ძალიან კარგად ისინი რომ ბატონ რომანის გამოსვლზე ხალხი არ გამოვა და ამით გააბანძონ ეს პროცესი. ამიტომ ეს არ უნდა დაუშვათ და რამენაირად ქოცების ეს ცუდი ქცევა, რომელიც მათ პოლიტიკოსების წინაშე კი არ ჩაუდენიათ გასულ წელს, რომ ფაქციაზე იდგა იმ ხალხის წინაშე ჩაიდინეს, ვიტანოთ შემოდგომამდე და ხალხს რამენაირად უთხრათ, რომ თქვენი ბრაზი, ну თუ ინდა მანამდეს გადმოამთხიეთ, მაგრამ აი პოლიტიკოსები არ უნდა ხალისებდნენ ამას, თავისით რასაც გადმოამთხეს ხალხი, თორე და 26 ოქტომბერს. თქვენ არ გონიათ, რომ რეალურია ამ კანონის მიღების საფრთხე? ყოველ შემთხვევაში მოცნება შეეცდება, რომ კიდევ ერთხელ გაიტანოს ეს კანონი? დარწმუნებული ვარ, ეცდება რაღაცნაირად გაიტანოს, თუმცა გეუბნებით, რომ მიზანი მათ NGO-ების დაფინანსება რამდენია, ესაც იციან. ეს ჩვენც ვიცით, რომ იციან. იციან. ამიტომ შემოაქვთ კანონი NGO-ების დაფინანსების გამჭვირვალობის შესახებ. როგორც მანამდე შემოქონდათ LGBT კანონი, როგორც საზოგადოება არაყვა, არ ეჩხუბა მათ და ძირ დაუბრუნდა ეკონომიკურ საკითხებს და მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც ხალხს აწუხებს, მათ შემოაგდეს ახალი თემა და აქვთ იმის იმედი, რომ NGO-ები, მედია, საშუალება, უცხოელები, პოლიტიკოსები ხალხს ეტყვიან, რომ გამოდ ქუჩაში და ამჯერად ვთქვათ, ხალხს მობეზრდება ქუჩაში გამოსვლან რაღაც ისეთი და ეს დამთავრდება მათი გამარჯვებით. ეს არის მათი მიზანი, მაგრამ მე არ გამოურიცხავ, რომ ხალხი მართლა გამოვარდეს ამ შემთხვევაში, არა იმიტომ, რომ ეს კანონი ანაღლებთ, არამედ იმიტომ, რომ უბრალოდ გასულ წელს ამბავზე რომ გადააგდო ქართულ მოწრება, მე განაღლებს და თავბედი აწყერნინოს ქოცებს, მაგრამ ასევე არ გამოურიცხავ იმას, რომ ქოცებმა საკუთარი ჯიბის პოლიტიკოსების მეშვეობით ძირითადად ოპოზიციაში რაღაცნაირად მოახერხონ ამ პროცესის ქუჩაში გადატანა და იქ ვთქვათ პირობითად მეორე ოპოზიციის ოპოზიცია იქნება თუ NGO სექტორი იქნება იმათი გაბანძება, ესე რომ ვთქვათ. ჩვენ ეს არ გვიგულს. ვის გულისხმობთ ამ ჯიბის პოლიტიკოსებში? აი მაგალითად ბატონ რომანი ხოცლობდა დღეს, რომ რა ქვია, გაეტანა ეს პროცესი ქუჩაში. იქნება ეს მისი გულწრფელი სურვილი იყო და არა რაღაცა პროცესის გატანის მცდელობა? ალბათ გულწრფელად შეიძლება გინდოდეს პროცესის გადაზენს, მაგრამ ცხოვრებაში ერთი სიმართლე რო არ გითხოს არაფერი, შენს თანხმზე ხალხი რო არ გამოვა ქუჩაში, ხომ დაიცოდე. ხომ დაიცოდე, რომ შენ თუ საჯარიმო დარტყმას ვერ ურტყამ, შენი დასარტყმელი არ არის, ფეგურთი ასე აწყობილი. თამაშია ცხოვრებაც. და შენ უნდა იცოდე შენი ძლიერი მხარეები. არ შეიძლება თქვა, რა ვიცი, მე გავარდე მოედანზე და ბურთის თავით კენწვა დავიწყო და ხალხს მოუწოდო შემომიერთეთ მეთქი. არ არის ბატონ რომანის საქმე, ეგეც. ჩვენი ძლიერი მხარე რა არის? ჩვენ სიმართლეს ლაპარაკობთ ყოველთვის. ეს არის ჩვენი ძლიერი მხარე. რამდენჯერ მიახსენეთ LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი, ხო, რომელიც არ ვიცით საბოლოოდ რა ბედი ეწევა, მაგრამ ჰაერში კიდია, ხო, ანუ ის გამოხმაურება არ ქონდა, რაც ოცნებას ეგონა, რომ ექნებოდა, მაგრამ არ ვიცით საბოლოოდ რა ბედი ეწევა. თქვენ რა პოზიცია გექნებათ ამასთან დაკავშირებით? თუ კი ამ კანონთან, ხო, თუ კი კენჭის რა იქნება მაგალითად პარლამენტში? თავარი LGBT პროპაგანდისტები არიან ქოცები. საერთოდ სხვა არავინ არ მიგვაჩნია LGBT პროპაგანდისტად ქოცების გარდა. ერთადერთი არიან ესენი და რატო? მაგალითად თქვენ ხო იცით, რომ ქოცებმა მიიღეს კანონი
ну, сугадат гендерис тема канонში შემოიღეს კოცებმა. Რა არის гендери? Зогадат. Ну, ის ხო არ არის ქალი და მამაკაცი, და კიდე მოიცავს დაახლოებით 100 მეტ დანამაცროს ადამიანები, რომლებიც აიდენტიფიცირებენ თავს სხვადასხვა ჯგუფ LGBT თემის სხვადასხვა წევრებად. Ქართულმა ოცნებამ შემოიტანა ტერმინი гендери და თქვა, რომ ეს არის ქალის და მამაკაცის ერთობლიობა. Да, ასე ოჯახს ეთქვა. Არა. Гендери, ასე არის განმარტებული კანონში, რომ ქალი და მამაკაცი არის гендери. Ანუ თუ гендери სხვა რამეს ნიშნავს, თელის ანარჩენის სამყაროსთვის. Შენ რა შინარსიც გინდა გამოხატო гендерით, იმას რო სქესი ქვია და შენ гендерს არ ქნევ. Შენ ხო ხარ პროპაგანდისტი, მაგრამ სხვა მიზანი ხო არ გაგაჩნია, არაფერი. ანუ ქალ და მამაკაცს მიიჩნევ гендерად, თუმცა ეს სხვა რამეს ნიშნავს, მაგრამ შენ ჯიუტად ეს ტერმინი შემოიღე. Ეს თუ არ არის პროპაგანდა, რომ არ გჭირდება სხვა რამეს რო ნიშნავს, ეს ტერმინი რო შემოგაქვს სხვა რაღაცის აღსანიშნავად. Машин და შევიტანე ჩვენ გაუფეთ უთხარით, ანუ ქალი და მამაკაცი ჩაწერეთ თუ ამას გულისხმობთ. Თუ სხვა რამეს გულისხმობთ, მოდი შეავსეთ და სხვა რამეს ჩაწერეთ. Ანუ ნუიტყუებით, ან ასეკენით, ან ისეკენით. მათ ამასთან დაკავშირებით კანონი არ მიიღეს. Არაფერი არ თქვეს. მის მერე გამოდიან ყოველდღე, არავის თემა არ აინტერესებს და იძახიან LGBT პროპაგანდა, LGBT პროპაგანდა, LGBT პროპაგანდა. ჩვენ უთხარით შევთავაზეთ, რომ წარმოადგენთ ერთი ადამიანი თქვენი პარტიიდან, რომელიც ემსხვერპლა. ეს საინტერესო შემოთავაზება იყო, კი? წარმოადგენეს ვინმე? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ ხო ძალიან ჰეტეროები არიან ყველა. და როგორ შეიძლება მათრიგებში იყოს ვინმე LGBT? ან როგორ შეიძლება და მათრიგებში ვინმე პროპაგანდის ხერპლი იყოს? მაგრამ ქართველი ხალხი, თურმე ამათი აზრით, ეგრევე LGBT გახდება, თუ თავრობა არ დაეხმარა და რამე არ აუკრძალა რამის ყურება. აი ესეთი ჩემი აზრით არასწორი და შეურაცხყოფელი მორალი დგას ამ ყველაფრის უკან. ჩვენ ამასთან დაკავშირებით სულ საუბრობდით და ზოგადად მივესალმებით, რომ ეს ყველაფერი ირონიულ და ცინიკურ სტილში გადავიდეს და სერიოზულად არ შევაწუხოთ ქართველი ხალხი რამე. თუმცა ნებისმიერი მსჯელობა ამ საკითხზე ალბათ მაინც უარყოფითად მოქმედებს თავად ამ LGBT თემის წარმომადგენლების უფლებრივ მდგომარეობაზე. ხო, რადგანაც თქვენ შეგიძლიათ ცინიკურად და ირონიულად ილაპარაკოთ, ეს სასახვას პოვებს ხო მათ ცხოვრებაზე ვიღაცა სულ. ფიქრი ჩვენ მათ ინტერესებს ვიცავთ ამ შემთხვევაში, კანონს ხარს არ უჭერთ, დავცინით მათ. კანონს ხარს არ უჭერთ, არა, უბრალოდ ამ საკითხზე დისკუსია თავისთავად არ მგონია, რომ მათთვის სასიამოვნო და მხიარული მოსასმენა იყო, მოსასმენი იყოს. ხო, შევეკითხო რაღაც თემაზე დისკუსია, ვიცა ვისაც უნდა ილაპარაკო. ხელისუფლების მხრიდან საკანონმდებლო ცვლილებების დაყენებას გულისხმობთ და რა თან რეფლექსიას ამაზე. ხო, თანხდებით, რომ ზოგადად კანონი, რომელიც არ გჭირდება, ერთი კაცი რო ვერ იპოვე შენს რიგებში, ვისაც ეს კანონი მოუხდებოდა და გადაარჩენდა, ქართულ ხალხს რატო ტენი ამ კანონს? ანუ ეს ხო ყველას ესმის, რომ არაფერი, როგორც აი გარეჯი საქართველოს რო ქონდათ წინა საარჩევნო დათეხილი, ზუსტად ისეთი თემა არის LGBT პროპაგანდასთან ბრძოლა და ამ ბრძოლის ფარგლებში თვითონ გახდნენ კოცები პროპაგანდისტები შინაარსობრივად. რო დააკვირდე, ვინ საუბრობს ყველაზე მეტ LGBT პროპაგანდაზე და Google-ო ამოაგდეს კოცების ლიდერებს. მამოკანდინარაძეს აკდებს კი ყველაზე ხშირად. მე ბაბუაშვილიც ამბობს. ხო, აი ბოლო პერიოდში დინარაძემ გადაწონა, ანუ პირველ გვერდზე აშკარად ის არის. ანუ თქვენ არ გონიათ, რომ ამ კანონს მიიღება ელის? ზოგადად მე როგორ უყურებ მარტივად გეტყვით. მე ზოგადად გონია, რომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს კოცები რა კანონს. რაც უფრო მეტ ასეთ სულ კანონს მიიღებენ არჩევნებამდე, უკეთესია ხალხის გამოსაფხიზლებლად. მე ასე უყურებ. და არჩევნების მერე ეს ყველა კანონი გასაუფებელია, ისედაც. ჩვენ პირდებით ყოლმე დილაობით TikTok live-ებზე ხალხს სხვადასხვა კანონების გაუქმებას. და ესეც ერთ-ერთი ესეთი კანონია, სადაც, რა ვიცი, ჩვენ არ ვაკადრებთ ქართულ ხალხს მაგალითად იმას, რომ ჩემი დაცვა ჭირდება, რომ საკუთარ სხეულს მოუაროს ვიღაცა. არასდროს ეს ჩვენ არავის ვაკადრებია. თუმცა ერთობლიობაში გენდერის ანუ კოდების საწინააღმდეგო გალაშქრება, LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონი, აგენტების კანონი და ასე შემდეგ, რაღაც სტრაფ-სტრაფად სულის ხოლმე ახალი ინიციატივები ერთმანეთს ხوار ფიქრობთ, რომ უფრო დიდი მიზანი შეიძლება იყოს, რაც ვთქვათ, იგივე ევროინტეგრაციის პროცესისთვის ხელი შეშლა ან არასასურველ პარტნიორებად საქართველოს წარმოჩენა ან რაღაცა დასავლური კურსიდან მკვეთრად გადახვევის ილუსტრაცია ხელისუფლების მხრიდან და არა მაინც და მაინც ის, რომ ირონიული მსჯელობებისთვის საბაბი მოგეცეთ მაგალითად თქვენ. შეიძლება ეგ იყოს. ანუ არ მეხوارო ძახი, რომ მე რო დავცინო მაგდაგეთ. არა, არა, უფრო დიდი მიზანი ხوار დგას ამ ყველაფრის უკან, ვიდრე შეიძლება. შეიძლება. თქვენ რა ახმაგა? მე ახმაგ, რომ ქართული ოცნებას უნდა არჩევნების მოგება ნებისმიერ ფასად და ფიქრობს, რომ LGBT პროპაგანდასთან ბრძოლა ახლა, ზოგადად ამ საზოგადოებასთან ბრძოლა, მას წაადგება წინა საარჩევნო მიზნებით. მაგრამ ჩემი აზრით
LGBT propaganda ვერ გადაარჩენს კოცებს, თუ ქართულმა ხალხმა გადაწყვიტა, რომ ესენი უკვე ელში ამოვიდნენ. ელში ამოვიდნენ ამის გამო. იმიტომ რომ ამის გამო შეიძლება ჩათვალო, რომ ერთპიროვნული მართველობა ელში ამოვიდა 50 წლის განმავლობაში, რომ გონია, რომ რა ვიცი, მე დიდად არ უნდა ვინერვიულო ქართული ოცნების იდიოტური ცვლილებების გამო, იმიტომ რომ ყველა მათგანს უყურო უნდა როგორც საშუალებას, იმისთვის, რომ ერთპიროვნული მართველობა დასრულდეს, თორემ ეს კანონი რომ არ მიეღოთ, ეს სამი კანონი სულ არ მიეღოთ კოცებს ახლა და საერთოდ არც იდგეს დღის ეს რიგში, ჩემთვის ამითი 60-ანი არის ცვლილება, რომ ერთპიროვნული მართველობა უნდა დასრულდეს, თორემ კიდევ უარესი შედეგები შეიძლება მას ჰქონდეს, ვიდრე ეს რაღაცა სულელური კანონი. და ევროინტეგრაციაზე რა გავლენას მოახდენს, ამაზე რა პასუხი გაქვთ? ჩემი აზრით ევროინტეგრაციაზე გავლენას მოახდენს ის, რომ ჩვენ დავამთავრებთ თუ არა ერთპიროვნულ მართველობას არჩევნების მერე. ეს არის ამოსავალი წერტილი. და რა იმედი გაქვთ დავამთავრებთ? Ну, ყოველ შემთხვევაში მე ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ეს მორჩეს, მათ შორის ჩემს კოლეგებთან. თუმცა აუცილებელია, როგორც წამალი ესე რომ ვთქვა, არის დაპირებები. ხალხს უნდა პირდებოდე რაღაცას. და ჩვენ მივედით აი ქართული ოცნების გავლენით, სხვათა შორის ეს კოცება შემოიღეს. იქამდე რომ ხალხს არაფერს არ პირდებით. არ არსებ მარტო ჩვენ პირდებით ხალხს გირჩი რაღაცებს. ნაცები რას პირდებიან ხალხს? კოცების დამარცხებას და გაგდებას. ლელო რას პირდება ხალხს? იგივეს. გახარია რას პირდება? გახარია საერთოდ შერიგება უნდა ხალხს მასთან ქართულ ოცნებასთან. ანუ ფიზიკურად რა მოხდება ხალხისთვის, რა შეიძლება, როგორ ჩვენ ვამბობთ მაგალითად, თუმცა ძალიან ტექნიკურ საკითხებზე დიდწრო თავი დავანებოთ, რომ რა ვიცი, ისი ჩაბურულ შუშებით მანქანების სიარულს დაუშვებთ. ტეხას მოტორს გავაუქმებთ. ისი რა ქვია, აქციზის გადასახადს გავაუქმებთ. გამბაჟებას გავაუქმებთ. ანუ ესეთ დაპირებები გვაქვს კონკრეტული, სადაც ადამიანებს ცდილობთ რომ თავი მოვაწონოთ, იმით რომ ხალხო აი რაღაცა ხო არსებობს დღეს ეს გიჟობა, ხვალ არ იქნება. ის კი არ გეუბნები რომ ბიძინა მიშა რაღაც კაცო. ერთიც იყოს, მეორეც იყოს, მე თუ მეკნება ინდენი ხმა. ამათ ვევაჭრო ორივეს. მე არც ერთი არ მეჭ, ორივე მინდა საქართველოსი იყოს. აა თქვენთვის პოლიტიკის კეთება რაღაც ფრივ ვაჭრობა? პოლიტიკის კეთება თავის თავში ნიშნავს ვაჭრობას, პოლიტიკურ ვაჭრობას. და ვაჭრობა საერთოდ არ არის ცუდი სიტყვა. არა, არ მგონია რომ ცუდი. ის რომ ჩვენი კოლეგები არ ვაჭრობენ, საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ ჩხუბამდე მიდიან. იმიტომ რომ ჩხუბი რო დააზღვიო, უნდა ივაჭრო. სხვა ამ შემთხვევაში ჩუბამდე მიხვალ. ვაჭრობაში რა გაქვთ წითელი ხაზები, რომელსაც არ გადახვალთ, თუნდაც იგივე ოცნებასთან ან ნაციონალურ მოძრაობასთან. როგორც ახაბენდოქიძე იყო და სინდისის გაყიდო. ან სინდისი არ გაგიყიდიათ. სინდისი არასოდეს არ გავყიდით. სინდისი ჩვენი ღირსებაა და შესაბამისად ყველაფერს, ყველა ვაჭრობაში ჩვენ მონაწილეობთ სინდისიერად. თუმცა სინდისი შეიძლება სუბიექტური ცნება იყოს, აი თქვენთვის როგორ განისაზღვრება, ხო თქვენი სინდისის გაყიდვა რა იქნება, რაზე აწახვალთ, ანუ კონკრეტულად რა იქნება? ჩვენი სინდისის გაყიდვა იქნება ისეთი გარიგება ქართულ ოცნებასთან, რომლითაც კი არ ფართობდება ადამიანი, ერთი ადამიანის ინდივიდის უფლებები, არამედ იზღუდება და ვიწროვდება. ანუ ჩვენ სინდისის გაყიდვას ვეძახით ისეთ რაღაცას, სადაც ჩვენ არა ადამიანის უფლებების გაფართოებისთვის ვიბრძვით, არამედ მისი შემცირებისთვის და შევიწროებისკენ. და სადაც ჩვენ არ გვექნება არგუმენტი, რომ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი ამხედებით ადამიანის თავისუფლება ფართოვდება, ესე იგი შეიძლება მიხვდეთ, რომ სინდისს ვყიდით, მაგრამ ამას არ ჩავიდეთ. კი ბატონო. არჩევნებზე რაღაცა იმედიანად ხართ, ხო, განწყობილი? რა მოლოდინი გაქვთ? მოგების. რამდენი პროცენტის თქვენ? იცით რა, ჩვენთვის მოგება არის რა, რომ არსებობს ქვეყანაში სამი პარტია შინაარსობრივად. ახლა დანარჩენ ვინმის დანამატია სხვა საკითხია, მაგრამ იდეოლოგიურად არსებობს სამი პარტია: ნაცები, ანუ რაც მიშას უნდა, კოცები, ანუ რაც ბიძინას უნდა, და მესამე არის გირჩი, რომლის იდეოლოგია ყველაფრისგან განსხვავებულია, მაგრამ ძალიან პრიმიტიულად გამოითქმის ასე. ჩვენ გვინდა ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც ადამიანს აქვს უფლება გარდა სხვა ადამიანზე ძალადობისა. აი ეგეთი მოკლე ფორმულით მოძრაობთ, რომ ყველასთვის გასაგებია, სინამდვილეში რასაც ვაკეთებთ. და ყველა ჩვენი ქმედება მიმართულია იმისკენ, რომ ძალადობა არ იყოს. და ძალადობად მივიჩნევთ სამ რაღაცას სულ: ადამიანის სიცოცხლის, თავისუფლების და საკუთრების ხელყოფა. ანუ ჩვენ გვინდა საზოგადოება, სადაც თქვენ გეკნებათ ყველაფრის უფლება, გარდა სხვა ადამიანის საკუთრების, სიცოცხლის და თავისუფლების ხელყოფისა. აი ეს ძალიან მარტივი გასაგები ფორმულაა სინამდვილეში, რაც გიჩნდა. და რამდენ პროცენტს ელოდებით? 20%. მარტო გადიხართ, ხო? ესეთი ვითარება გვაქვს. დიახ, სამწუხაროდ ასე გამოდის, იმიტომ რომ დანარჩენ პოლიტიკოსებს, როგორც გითხარით, ჯერ არ იციან რა უნდათ. ჩვენ ზუსტად ვიცით რა უნდა, რა გვინდა და სანამ ისინი გაერკვევიან, დროს ხო ვერ დავკარგავთ. თუმცა როგორც კი გაერკვევიან, ჩვენ ზათ ვართ კარები გავაღოთ და ახალი ადამიანები შემოვიერთოთ.
რა შეეხება გეგმას, როგორ ფიქრობთ, ჩვენ განსხვავებით სხვა პარტიებისგან, არ ვიძახით რომ 50%-ს ავიღებთ. არ ვიძახით რომ, რა ვიცი, მერე. რატო, ზოგი იძახის 5-ს ავიღებს, ზოგი იძახის 2-ს ავიღებს, ზოგი 20. 50-ს ყველა არ იძახის. Ну, ალბათ ჩვენ არც 20-ს ავიძახით. აი, რა ვიცი, ჩვენ მაგრამ ნახეთ, ჩვენ რა გვინდა. ჩვენ ვინაიდან მიგვაჩნია, რომ ამ ქვეყნის პოლიტიკური სპექტრი არის ნაცები, ქოცები და ჩვენ. ჩვენ გვინდა, რომ არც ერთ, არც ნაცებს და არც ქოცებს არ ქონდეთ 50%. Და შესაბამისად. Ну, მგონი ეს ვერც ექნებათ. А хоть я могу сказать, что это конституционное разрешение гинда визахен, да, ахла акт там, уравлесоба, конституция არ აქვს, но уравлесоба акт ахла. Мат статус გქონდათ. Мне ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ხოცერმა ვერ მიიღონ სტატუს ქო. Ано мат ვერა იყო 50%-ზე მეტი, იმიტომ რომ машин ისევ მოსაწყენი 4 წელი გველოდება, იმიტომ ხოცები ერთმანეთს ყველაფერს აკეთებენ, ყველაფერზე ფეხებზე კიდია და ასე შემდეგ. Амитом ჩვენი ამოცანარი და ქართული ხალხის ამოცანაა, რომ მარტო ძალაუფლება არავის არ მიცეს. Арц მე არ მომცეს კი ბატონო. მაგრამ არც ხოცებს და არც ნაცებს და ჩემი მთელი ესა რა ქვია პრინციპი მაშინ მდგომარეობს ჩვენ რასაც ახლა ვაკეთებთ რომ ჩვენ მივიღოთ იმდენი ხმა ყავდეს იმდენი ადამიანი საქართველოს პარლამენტში რომ ჩვენს გარეშე ვერ მიიღებოდეს გადაწყვეტილებები ჩვენ მჭირდებოდეთ ხან ხოცებს ხან ნაცებს რამდენია ეს ადამიანი რამდენზე არ არის ეს და დამოკიდებულია ბევრამეზე მაგალითად იმაზე რამდენ პროცენტს აიღებენ ხოცები რამდენს აიღებენ ნაცები და რამდენი პარტია გადალახავს ბარიერს თუ ხოცები ვერ აიღებენ 50%-ზე მეტს და ბარიერს გადალახავს სამი პარტია ხოცები, ნაცები და გირჩები, მაშინ ყველა ვარიანტში ვჭირდებით ორივე მხარეს და ჩვენს გარეშე გადაწყვეტილება არ მიიღება. ეს სცენარი გასახებად ყველაზე რეალისტური. ეს ყველაზე რეალისტური მიზანი სცენარია და ამას მხოლოდ ერთადერთი რისკ ფაქტორი აქვს, რომელიც ჩვენ ძალიან არ გვინდა მოხდეს, მაგრამ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ეს არის ქართული ოცნების მიერ ბარიერის დაწევა. ბარიერის დაწევა ჩვენ გვინდა ბუნებრივ ბარიერამდე, ამისთვის სულ იბრძოდით, მაგრამ ეს არის ხილება ახლა, სხვანაირი დაწევა იხილება. და ეს ბარიერის დაწევა შეიძლება იყოს ის ფაქტორი, რომელმაც გააჩინოს არა სამი პარტია, პირველ რიგში, რაც ბუნებრივად რეალობას ასახავს, არამედ სხვა ნაცანასხლეტებმა და ქოცანასხლეტებმა შეიძლება მოინდომონ საცალკე პარტიის გასვლა, რაც იგივე იქნება შინაარსი, ქოცი, ნაცი და გირჩი იქნება მაინც არჩევნებში, მაგრამ ხალხი დაიბნება, იმიტომ რომ სიტყვაზე, რაც გვარამიას პარტიას ჩათვლის რაღაც ვიღაც ცირე ადამიანთა ჯგუფს, მაგრამ ნებისმიერი ხმა დათვადია, ჩათვლის თქვა ანუ თქვენ გვარამიას პარტიას არ მიიჩნევთ დამოუკიდებელ პოლიტიკურ სუბიექტად. დამოუკიდებლად როგორ არ მივიჩნევ? მივიჩნევ ახალნაცებად, როგორც თვითონ დაარქვეს. და შესაბამისად ასაგები ახალი ნაცები დამოუკიდებელი ნაცები არიან, მაგრამ და თქვენი აზრით რომელ ნაცებს უფრო მეტი ხმის მიღების შანსი აქვს? ძველებს თუ ახალს? იმას, რომელსაც მიშა დაუჭერს ხარს. მიშა ჯერჯერობით ძველს უჭერს ხარს. ჯერჯერობით ასე არის და საერთოდ მე მგონია რომ მიშა ალბათ ეცდება იმას რომ ეს ახალ ნაცებიც დააბრუნოს ძველ ნაცებში და ზოგადად ეს გაფანტული ხალხი რომელიც მან ჟამთა სიმუხთლის გამო დაკარგა ამ პერიოდის განმავლობაში 5%-იანი ბარიერის შემთხვევაში მე მგონი უკვე უნდა მიდიოდეს მიშას. 20-24-ის არჩევნების მერე თუ ამ თქვენი სცენარით წავიდა ვითარება, რას ელოდებით? იმიტომ რომ თქვენ ახლა მუშაობთ ისეთ პარლამენტში, რომელზეც მოსახლეობის 50%-ზე მეტი ამბობს, რომ საერთოდ არ გამოხატავს მათ ინტერესებს და მე მგონი მარტო 12% აფასებს დადებითად მის მუშაობას ბოლო კვლევები ეგრე აჩვენებდა და არ მგონი რაღაც თავმოყარე ადამიანისთვის სასიამოვნო იყოს ესეთი რეპუტაციის მქონე მნიშვნელოვან ორგანიზაციაში მუშაობა, ხო? ფიქრობთ, რომ პოლიტიკური ვითარება შეიძლება შეიცვალოს, უფრო საინტერესო გახდეს საპარლამენტო ცხოვრება? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ლეგიტიმაცია ამ პარლამენტის ლეგიტიმაციის პრობლემა რომც გააჩნდეს, ჩემ გამო არ გააჩნია, არავინ და ასე. მოგმეც, რომელშიც თქვენ ხართ. მოგმეც, რომელშიც ხართ. გეტყვით რატო? რავის არ დაუყენებია ჩვენს ჩემი ლეგიტიმაცია? მე ხმა მოვიპარე და ამის გამო შევედი პარლამენტში და რაღაც გაყალბდა ჩემს სასარგებლოდ, არავის არ უთქვამს. შესაბამისად მე მშვიდად დავდივარ, იმიტომ რომ არავის ეჭვიც კი არ აქვს იმის მიმართ, რომ ჩემს სასარგებლოდ გაყალბდა. ეს ინერვიულობ იმ ხალხმა ქართული ოცნებიდან, ვის მიმართაც შეიძლება ასეთი ტიპის ეჭვი არსებობდეს. მე ის მიშლის ნერვებს, რომ ამ პარლამენტში ისე ვარ, რომ ჩემ ხმას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს და ხოცები რასაც უნდა იმას აკეთებენ, თუ რამე განსაკუთრებული ძალის ხმას არ დაუპირისპირებ, როგორც ჩვენ ჯარის კანონზე მაგალითად და გადავარჩინეთ რაღაცნაირად ახალგაზრდები. მაგრამ მე მინდა ის, რომ საბოლოო ჯამში ისეთი ტიპის ძალაუფლება გქონდეს ამ პარლამენტში, რომ ჩვენს გარეშე გადაწყვეტება არ მიიღებოდეს და ჩვენ კარგად ვაჭრობთ მე ქართული ხალხის სასარგებლოდ. ისე ვაჭრობას დაკვოტებს რომ დაუბრუნდეთ, თქვენი აზრით ოცნება რას მიიღებს ამ კვოტების გაუქმებით? წარმოდგენა არ მაქვს. სავარაუდოდ თავის უფრო მეტ თავისუფლებას, თავის ის დაკომპლექტების დროს ერთი ამას მიიღებს.
ჩემი აზრით ის სრულიად ბლეფია, რომ საუბრობენ, რომ მაგათულმა ნაცვლად მაჟორიტარები უნდა ჩაანაცვლონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქვს ქოცებს მაჟორიტარების ადგილი ისედაც. ეგ არ დგას პრობლემა, რომ რაღაცა მაჟორიტარებში ცვლიან ხალთა კვოტებს და ასე შემდეგ. ჩემი აზრით ამას ორნაირი ისა აქვს, რომ ერთი მათ ნარატივს ახლა რა ბოლოს რაც აქვთ აღებული ზოგადად კონსერვატიული და რაღაცა რაღაცა, ეს უბრალოდ ამაში არ ჯდება და მეორე ეს არც ლოგიკაში არ ჯდება, რაც მიღებულია, მათი პასუხისმგებლობა არ მიღებულია და ну რაც უფრო მალე გამოასწორებენ მათ შორის მომავალ დააზღვევენ მომავალ რეპუტაციულ ზიანებს, მე მათი მესმის, იმიტომ რომ ეს მისაღები საერთოდ არ იყო. თავის დროზე დიდი ხნის განმავლობაში NGO სექტორმა დიდი ფული ხარჯა ამ პროექტის ლობირებაში და ეს კოცებს მიღებინა და ახლა კოცებმა უნდა უბრალოდ აღმოაჩინეს, რომ არაფერი განსაკუთრებული ხერი მათ არც ამ NGO-ვიდან არ აქვს და არც ამ კოტებიდან. თუმცა არც ისეთი ზიანი არ ქონდათ, რომ აი სამაინც შემდეგი მოწვევის პარლამენტის წინ, ანუ ერთი არჩევნების ციკლში გაეუქმებინათ საკუთარი ინიციატივა, რა? წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ მე ხო ამის გამო ყოველფერ ვერ ვიქნები მედამიტრეს, ჩემთან შეთანხმების შედეგად ამას აკეთებენ და რა მოტივიც ქონდა, უნდათ ეს მოტივი ქონდეთ. აუ, თქვენთვის არ არის მნიშვნელოვანი თქვენთან გარიგების შედეგად რა სიკეთეს მიიღებს ის პოლიტიკური პარტია, რომლის მიმართაც როგორც გეტყობათ, მაინც და მაინც დიდი სიმპათიით არ ხართ, ხო? თანამშრომლობის სურვილი გაქვთ, მაგრამ მათი ბევრი ქმედება თუ ნაბიჯი თუ ინიციატივა არ მოიწონთ. არა, ჩვენ არც ერთი პარტია არ მიყვარს გარდა გირჩისა. არც ერთი პარტიის შემოსახაზად. ეს ხადია, მე მგონი კიდე. არც ერთი პარტიის შემოსახაზად ჩვენ არჩევნებზე არ დავდივართ და არც არავის არ მოუწოდებ. ხო, მაგრამ თქვენ ხომ მათთან გააფორმეთ გარიგება და რა სიკეთე მიიღეს მათ ამისგან? არ არის ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი? არ გაინტერესებს? მე უფრო მეტი მივიღე, მე ძალიან კმაყოფილი ვარ ამ გარიგებით. ზოგადად, იქიდან გამომდინარე, რომ ვაჩვენე ადამიანებს, რომ თურმე შემიძლია თანამშრომლობა და დალაგება საკითხების, როცა ამის ნება არსებობს მეორე მხარეს. და მეორე მივახწიე მიზანს, რომელიც რა ვიცი, პარლამენტში შემოსვლის წინაც მქონდა, რომ ეს არ ყოფილიყო ამ ქვეყანაში. და ბოლოს და ბოლოს ნებისმიერ ნორმალური ხალისთვის, რომელსაც საკუთარ თავდაჯერებაში ეჭვიარეპარება, საკუთარ კვალიფიკაციაში ეჭვიარეპარება და სადღაც კვოტით უნდა მოხვედრილიყო, მაგ ხალებთან ყოველთვის შეგვიძლია თვალით თვალში გაუსწოროთ და ისე უთხრათ, რომ ჩვენ მათი უფლებებისთვის და თანასწორობისთვის ვიბრძოდით. თუ გაგვიგებენ, ხომ კაი თუ არა და ჩვენ მართლები ვართ და სიმართლეს გვეყოფა თავის დასამშვიდებლად. მე მესმის თქვენი პოზიცია არის თანმიმდევრული კოტებთან დაკავშირებით მართლაც ქართული აზნებისგან განსხვავებით და მე მგონი ვინც თქვენ რაღაცა იდეოლოგიას მეტნაკლებად თვალს ადევნებს, ეს მისთვის სიურპრიზი არ იქნებოდა, ხო, რომ შეიძლება გახარებული იყოთ ამ არ ვიცი გადაწყვეტილებით თუ შეთანხმებით თუ რაც არის ცვლილებით მოსალოდნელი. მაგრამ კოტებს რატო ეწინააღმდეგებით, ეს შეიძლება გასაგები იყოს, თუმცა არ ვიცი, არ აღიარებთ თუ არა იმასაც, რომ ზოგადად ქალები პოლიტიკაშიც და არაპოლიტიკაშიც ხშირად ხდებიან ხოლმე დისკრიმინაციის მსხვერპლები არასათანადო პრობლემებში, თუნდაც იგივე პარლამენტში ვერბალური ძალადობა, პირადი ცხოვრების კადრებით შანტაჟი, გავრცელება და ასე შემდეგ. ანუ ამ პრობლემას აღიარებთ? არა. რატო? ანუ თუ ჩვენ ავიღებთ ერთეულ შემთხვევებს, სადღაც კრიმინალი ხდება თუ არა, კრიმინალი რა თქმა უნდა ხდება. ჩვენ ხო როცა ამაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ, რომ ის რამდენად სისტემურია ეს ყველაფერი. და ამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში რამდენად სისტემურია ქალთა ჩაგვრა პოლიტიკაში ქალურობის ნიშნით. მე ამასთან დაკავშირებით ჯერ კიდე საკონსტიტუციო სასამართლოში ვაყენებდი შუამდგომლობას, რომ წარმოადგენთ ერთი ქალი, რომელიც პოლიტიკაში დაიჩაგრა იმის გამო, რომ ქალი იყო, დაჩაგრა პოლიტიკოსმა მამაკაცმა. და მოიყვანეთ ის პოლიტიკოსი მამაკაცი, რომელიც ეს ჩაიდინა და მასია ბრალდებული. ეს არათუ სასამართლოში არ იქნა მოყვანილი. ეს არ ყოფილა ამ დღების განმავლობაში არსად მოყვანილი. ცალკე დღესაც ისმოდა პარლამენტში ქალების მიმართ შეურაც მყოფელი ფრაზები. კაცების მხრიდან ისმოდა ისეთი ფრაზები, რომელიც კაცების მიმართ არ გაისმოდა. ანუ ერთი კაცი მეორეს არ იტყოდა იმას, რასაც ისინი ქალებს ეუბნებოდნენ. მაგრამ მაგალითად გამიგია პარლამენტში ქალების ერთმანეთთან ჩხუბი, შეკვოტით შემოსულო. ორი კვოტით შემოსული ქალი ეჩხუბებოდა ერთმანეთს. შეკვოტით შემოსულოთი. დღეს მაგალითად ვინები იყვნენ გვითხარით? მაგრამ შეიძლება ქართული ოცნების იყო ერთი და მეორე ოპოზიციის წარმომადგენელი იყო ორივე კვოტით შემოსული მოგეხსენებათ და ერთმანეთს ეძახდნენ შეკვოტით შემოსულო, შეკვოტით შემოსულო. რითი დამთავრდა ეს ჯგუფი? არაფერი, მე ვიღაცამ გააშველა როგორც ხდება ხოლმე, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ყოფილა შეხედულება ქალების ქალებზე ჯგუფზე, მოდი ნუ გადავიდეთ აქცენტს, რაცა ქალები კაცების მხრიდან ხდებიან და აი მაგალითად დღეს მამუკა დინარაძემ და ალეკო ელისაშვილმა
ფაქტობრივად ლამის დედა აგინეს ერთმანეთს დღეს. Ან ქალები არც ერთი არ არიან, ორივე კაცები არიან. ერთმანეთს აგინეს. Ანუ ჩვეულებრივად პოლიტიკოსებს შორის ხმა აწეული საუბარი ჩხუბი და რაღაცა მოსულა, პრაქტიკაში ვიცით ეს. ასევე გვინახავს ქალები, რომლებიც რა ვიცი გამოდიოდნენ და მონამონას ეძახდნენ ვიღაცებს. Ისიც გვინახავს პასუხად, რომ მონაშენ ხარო იმას უთხოვს, მაგრამ ამას მე ეს ქალები დაპატიმრებულებიც გვინახავს ადმინისტრაციული სამართალდამცავი. ნუ რა, ასოაში ანუ ჯარიმა დაკისრებულებიც და ესე შემდეგ. შეიძლება, მაგრამ ანუ კონკრეტულად ჩვენ რა ავიღოთ, რომ ქოცები ქალებს განსაკუთრებით ჩაგრავენ, პირობითად ახლა განსაკუთრებით უზნეო ქმედებები განა არ გვახსოვს, აგერ აკუბარდიას რაც აკადა. პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები ჩანტაჟი არისო განსაკუთრებულად ქალებისთვის მიყენებული ზიანი? არა, რა შეშე ეს კვოტასთან, ანუ კვოტასთან არ არის, ეგ გაუმიჯნე კითხვაში, ანუ მესმის კვოტაზე თქვენი პოზიცია თქო, უბრალოდ თქვენ აღიარებთ თუ არა იმას, რომ პოლიტიკაში ქალები შეიძლება უფრო მოწყვლადები იყვნენ? არა, არა, მოწყვლადები სხვა კითხვა არის. ნახე, მოწყვლადები თუ იმით, რომ საქართველოს კულტურული გარემო არის ისეთი, რომ მაგალითად კაცრასაც აკადრებენ ზოგადად პოლიტიკაში თუ მოდიხარ და ეგრევე რაც გაგინებენ თვითონ ეს რაღაცა ავტომატურად საგინებელი იყოს შეიძლება არ უნდა როგორი პოლიტიკოსიც არ უნდა იყოს. ეგ მე მგონი ყველას მიმართ გასაგებია და ქალების შემთხვევაში ეს უფრო რთულია სატანი შეიძლება იყოს მათი ოჯახის წევრებისგან, თვითონ ამ ქალებისგან. ეს სხვა საკითხია საერთოდ, მაგრამ ჩვენ თუ წარმოვიდგენთ იმას, რომ პარლამენტში ქალების ჩაგვრა გვაქვს თუ არა, პოლიტიკაში ქალების ჩაგვრა გვაქვს თუ არა მოწყობილი. მე ვიცი თუ არა პოლიტიკოსები, რომლებიც ებძვიან ქალებს და სიაში არ წერენ, რომლებიც მათ ჩაგრავენ ან რაღაცას ხელს უშლიან პოლიტიკურ წარმატებაში. მე ასეთი მაგალითი არ ვიცი. იმიტომ რომ მინიმუმ კოლეგას გამარჯობას არ ვეთქოდი. აი თქვენ თეონა აკუპარტიას მიმართ ფრაზას იხსენებდით, ხო? ეს ნორმალური იყო? არა, ეს როგორ იყო ნორმალური? ეს არისო როგორც ქალის ნახეთ, ჩვენ ძირაია გამარჯობას არ ვეუბნებით. ანუ ჩვენთვის ყველაზე დიდი საჯელია, რომ ის ადამიანად არ მიგვაჩნია. პატივს არ ვცემთ, იცის თვითონაც ზოგადად. ანუ და ამას ყოველთვის გავიმეორებთ. ეს კულმინაცია იყო რაც მაგან აკუბარდიასთან იკარგდა ამისი, მაგრამ ის ასეთი ადამიანია, არა კაცია ზოგადად ჩემი აზრით. ეს მე მისთვის ნათქვამიც მაქვს პირში. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ, რომ მე არ მინდა ეს გამაზოგადო მთელ ქართულ ოცნებაზე. რა ვიცი, ახლა ბევრი სხვა ადამიანები ძიან პარლამენტში და ისინი იმას რა ქვია, დაჩი ბერაიას, დაჩი ბოდიში, ირაკლი ბერაიას გვერდში არ დადგომიან, როცა მან ცუდი ამბავი ჩაიდინა. და ფაქტობრივად არც ამკვეთრად არ გამიჯნიან. არა, მკვეთრად არ გამიჯნიან, ახლა შეიძლება ვიღაც ადამიანი არ გამოვიდეს და დედა არაგინოს ამას, მაგრამ არო თქვამთ, რომ მათთვის მიუღებელი იყო ეს საქმე. ბოდიში შეიძლება ცუდად, კარგად ბოდიში მოახდევინეს, ეგეთ ყველაფერს თავი დავანებოთ და მეორე, ჩვენ დედას ვაგინებდით ფაქტობრივად ბერაიას დარბაზში. ანუ ორი სამი ოპოზიციონერი კაცი მათ შორის. მე ალეკო ელისაშვილი კიდე ვიღაცეები და ეს რო იკადრა იქ იმათ სიმწუთაში პასუხი გაეცა არა მხოლოდ ქალების მხრიდან არამედ კაცების მხრიდანაც და 150 კოცი იქ იდგა მაგრამ არ მოსულა და ერთმა რომელიღაცამ თქვა ხარ მინდა ვიცი ვინც არის მან თქვა რომ რაღაცა წინააღმდეგობა გამეწია იქ და მივედი და უთხარი ჩემზე უფროსი კაცი ხარ მეთქი 90-იან წლებიდან ქვეყნის პოლიტიკაში ხარ მეთქი და ზოგადად მეთქი მე რანაირად მამშვიდებ როგორ არ ცხვენია კაცმა რა იკადრა მეთქი და ამუხსენი რაც იკადრა და არა ხმარა მოუღიათ არავის. ანუ ეს ასე არ არის, რომ ჩვენ თქვათ, რომ პარლამენტში ქალების ჩაგვრა მოწყობილია ქართულ პოლიტიკაში. ეს არასწორია. ანუ ჩვენ მართლა ახლა ჩაგვრა გქონდეს აქ მოწყობილი, ყველა მორალური ადამიანის ვალდებულებაა, რომ იმ კაც პასუხი გაცეს სათანადოდ, როგორც ბერაიას გაეცა პასუხი და დღემდე ეცემა ბერაიას პასუხი სხვათაშორის. სხვა სხვა ადამიანების ხარ, მარტო მე კი არა ვარ ასეთი. ანუ არ არსებობს ფაქტობრივად ნორმალური ადამიანი პარლამენტში, რომელიც ბერაიას პატივს ცემდეს იმის გამო, რაც მათ თეონა აკუპარდიას წინააღმდეგ ჩაიდინა ზოგადად, მაგრამ ეს მისი სიშტერის ამბავი უფრო მგონია მე, შტერია უბრალოდ ჩვეულებრივად სხვა ყველაფერთან ერთად. და არა და არა იმის, რომ ქართულ ოცნებას აქვს პოლიტიკა, რომ მოდი დავჩაგროთ ახლა ქალები. არაფერ შუაში არ არის ეს. ქართულ ოცნებას ქალიც და კაციც ორივე ვერტიკალურ სისტემაში ყავს ჩასმული. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ბიზნესისთვის. ქალია მისი პარლამენტის წევრი თუ კაცი, ორივე მას ექვემდებარება გასაგებად. ორივე თუ თითი მიაჭირვე ეტყვის, ყველა მიაჭერს თითს. მასე ქალების კვოტაში ჩასმას რა შინაარსი აქვს? კვოტასთან არ დავაკავშირებდი მაინც და მაინც თუნდაც იგივე აკუბარდიას მიმართ ნათქვამ ფრაზას და არც არ ვიცი აკუაშვილი რო კოლეგა ქალს მიეთრევდა ეს ეგლეჟი ამოჩნდა ასე შემდეგ ხო ეს ორი რამე არ მგონია რო კოლეგთან მაინც და მაინც დავაკავშირებელი უბრალოდ მე შემატკივარი არ ვარ მაგრამ შალვა პაპუაშვილის განხილვა როგორც ქალზე მოძალადის ჩემი აზრით სწორი არ არის შალვა პაპუაშვილი მოძალადი არის ქართულ პარლამენტარიზმზე რაც მან გააკეთა ჯარის კანონის განხილვის დროს ჩვენთან მიმართებით თუნდაც რომ უნდა დააკვირდეს მაგრამ ახლა მე რო ვთქვა რომ პაპუაშვილმა თიკა ბოკუჩავაზე იძალა და მეთქი ეს არ არის სწორი
Razet izalat. Are rasuașia, obrot, avi, viața, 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 Etili, anu, თქვენ საბოლოოდ აღიარებთ იმას, რომ ქალებზე პოლიტიკაში დალატობა ხდება და გარემომეთ მიმართ არ არის დიდი მეგობრული თუ არა? არ ვაღიარებ, არანაირი ძალადობა ქართულ პოლიტიკაში ქალებზე არ ხდება. ზოგადად ძალადობა ქალებზეც ხდება საზოგადოებაში, კაცებზეც ხდება, ბავშვებზეც ხდება, მოხუცებზეც ხდება. კაცებიც ძალადობენ და კაცები ყველაზე მეტ ძალადობენ, მოგეხსენებათ, ციხეში ყველაზე მეტი კაცი ზის. Calibit zaladoben, ca să cutrebi pavșev zeda mohucev zeda. Nu, zaladoba sa zogadoba și arsebul, sa maglam. Ce rot, cu atro, ce rot, politicul e cesia, rom, politicul si calibit, au ceagru de zaladobi, s-au luat la virgule, mașini mi-au virat, am unda mitras, sa maglam. Mod zalade, mama ca si politicul si unda dami sa helon, zaladobi s-au luat la calibit, unda dami sa helon, da, cavarci, eu, mereu, tati, samba, vii, otvara zaladoba, da, magis mi-a vidit, mereu mi-a vidit, da, spam de tolea, ha, mese. Anu, igive, te-ai un acubardi, așa, am trebuit și artului, troes, misis, chesis, gamo. Miqenebuli sheuraqopa iqo. Miqenebuli sheuraqopa iqo, romelis khals ar unda akadro. Anu gasagebia ro katsebi ertmanets ragatsas agineben, ragatsas shvebian, magram is rats dachi beraiam, Irakli beraiam dachi bodish. Irakli beraiam ikadra. Chemi azrit. Me egeti rame sartot ar gamigia, miukhedovat imisa ro sakutari tavi ar montsos, khshirat viginebi. Tsilob gamosorde. Da, rău, ți peuri ger arastoradat ce mi gini albat, magram. Sugat, egeti, egeti formulirebit. Rats manic adra, da, ar nișnau da concretul ăla, cabraze vul gine bas. Ar amet, concretul ăla nișnau da ragatsas, ro, ragatsi tsamodzahe bas nișnau da. Ce mi azre, dar uiți, e sa, kalibze zaladoba tu, ubraut, uzr delicatsis kceva, nu verget. Dar cu ani colega Kalebistu, ce gini, hautes, raskurznobeni, sini, roce se elaparagebian. Raskurznobeni, elaparagebian. Roți și urați copelat, mi-i martaven, roți. Haravi și urați copelat, mi-i martaven, mi-i martaven, mi-i martaven, mi-i martaven. Argat tavsoarit, nu și urați copis, mi-i martaven, mi-i martaven. Urați copis, mi-i martaven, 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 Tada dihar, ara sakmian se urat copaz. Ai rai cu ce mi-tuis, magalitat peraia sakmian obași miugebel. Miuli nebași, mastan ertat cop, adamians. Amu azahar, rat o swamdio. Și gah sosu, sad gah sosu swamdio. Nu rabi miuli nebași, visar da ulevia. Te ona cu vardi, an piruili, an bolo, an kabunak li siam tol sadresit. Șen kacma, romen comitetist, tavi domarehar. Șen smu adgiles. Miuli nebași, copni zdros. Sad gah simi se acuia, whisky zdaleva, imași. Aeroport, ciundat, amu azaho. Anu, ești cu urat, araperi și arțeri, alu, arți calta zala dobarar, ești cu urat, ariro, araperi lu aresmi, si se ticați, si se debari, da, rau, mero copil, ca cartul ăsta ești lideri, pe rai, arunda da diodes parlamentului. Ai hoari, ragața, credeva să o ceai din scați, da, mora durat ca un martleve, i arți comitet, stau și domare arari. Arți arau în arți, nu, stau și tu izda, dis, ca marjobas, sub marto hoțebi eu nebian, anu, fizicurat, mat, Pasuhia cu vera, iam ce mi-a zrit sa cu tarcme de bază. Îmi dă ați rata cu pasuhit, Andro, tanda ta nu promihtubeați, horubiți ganalubași. Te-au acoperit de mine, poziția. Ide ragina, haut parlament, ce am tit, mi s-a cuvântat, hitali, ușa opis period, ce caleb tanda ca și repuli, movlena, rad să armugezonat. Rad să armugezonat? Ha. Nu, zogadat. Rad că e hamușa, trebuie să-mi dai uher huat, ce zenit, tavi. Arapeli, scoar, maxos, se tiro, caleb tanda ca și repuli, trebuie să-mi dai uher huat, megzonat. Am parlament, iar m-am spus, ragața, și după cam ține, iar ragața, zi ragața, tau uher, culat, mi-a gândit, nu, broti, se ta de tișent, hoi, ho, rața, hlam, ah, sunt de bar, rode, sad, subrot, ai sarto, ciupsul, arba, pe o tah și ucure, de sarto, tam, azda, m-am gândit, ce vedi, bera, este, sad, ciupsul, dar baș. Da, zogadat, calta, sad, ciro, pe și ari, ragața, i se ticar, da, am zogadat, ne sorobi, sad, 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 Ar uiți ai hocat ca și cum ar fi o ceahi să vorbim cu colegii, colegii, da, se șamte, grasat, picro, troi, șeiz, leo, politico, se piscan, da, ci te poate traga, sa kit, habis lobire, pa, harta, gera, sa cam de voi inițiativa. Ragața, am discuția și se tia cum arăt, când s-a tot arges smit, caleb zrau, da, te pirichit, pa, tu plepep, sa, pe hoștel, au tam, lobire, bis, canonis, ca ucme, pa, și harta, gerit. Romelu plepep, te dau. Să-ți se nimici, ne vei droga, cotireba, șețelo, cotireba, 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 privilegia, cotireba, cotireba, privilegia, cotireba, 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 cotireba,
ხალების მიმართაც და კაცების მიმართაც თუ სახელმწიფო აძლევს ამ პრივილეგიებს თორე კერძო სექტორმა რაც უნდა ის გააკეთოს ეს ჩემი საქმე არ არის მაგრამ როდესაც სახელმწიფო ამბობს რომ და ვიღოთ კაცი პოლიტიკოსები რომ ამბობენ იმას რომ ხალების პრივილეგიები მივცეთ ეს იმას ნიშნავს რომ აი ბავშვებს კანფეტები მივცეთ დაახლოებით ჩემი აზრით იმიტომ რომ შენს თანასწორს შენ არ აძლევ პრივილეგიებს შენ პროსტა პრივილეგიებს აძლევ ისეთ ადამიანს რომელიც შენ იცი რომ თანასწორი არ არის მაგრამ ათამამებ და ჩვენ ამის წინააღმდეგები ვართ ჩვენ ხალები თანასწორები მიგვაჩნია და მიგვაჩნია რომ ქალ პოლიტიკოსებს ქალებს უფრო ნაკლებად აინტერესებს პოლიტიკა ვიდრე კაცებს, მაგრამ ქალ პოლიტიკოსებს არ ვინც მართლა გადაწყვეტავს რომ მე არ მგონია რომ ქალებს უფრო ნაკლებად აინტერესებს პოლიტიკა ვიდრე კაცებს. ეს მათემატიკაა თქვენზე შეიძლება თქვენ შეიძლება გეგონოთ 2x2=7-ია, მაგრამ ასე არ მგონია. მაგრამ ეს მათემატიკის ამბავია რომ ქალებს არსებობს პროფესიები რომლებიც ქალებს ნაკლებად აინტერესებს და არსებობს პროფესიები რომლებიც კაცებს ნაკლებად აინტერესებს. ეს უბრალოდ ცაზე წერია, ამაზე კამათი არ შეიძლება. პოლიტიკა იქნება იმიტომ რომ ეს პროფესიები არ არის ღია ქალებისთვის. როგორ ამერიკაში არ არის მაგალითად ღია? ამერიკაშიც არსებობს არა თანაბარი პირობები. ხო და ნუ ახლა ახლა ამერიკის პარლამენტში ქალები და კაცები თანაბარი ოდენობით ხო არიან, მაგრამ ბოლო 50 წელია იქ ხო ქალებს არ ჩაგრავენ. და შესაბამისად ხო გასაგებია რომ სინამდვილეში ინტერესებშია განსხვავება. ეს იმას კი არ ნიშნავს რომ არც ერთ ქალს არ აინტერესებს პოლიტიკა. უბრალოდ უფრო ნაკლებ ქალს აინტერესებს ვიდრე კაც, ისევე როგორც რა ვიცი, მშენებლობა მაგალითად, ისევე როგორც ჭაბურღილების ძხრა, ისევე როგორც რა ვიცი, ფეხბურთი, როგორც კრიმინალის ჩადენა. ქალებს უფრო ნაკლებად, მაგრამ მაგალითად რა ვიცი, ბავშვების მოვლა ქალებს უფრო მეტად აინტერესებს. ქალები უფრო რაცა ქალებს არ აინტერესებს უფრო მეტად ბავშვების მოვლა, უბრალოდ კაცები არ უყრიან ბავშვებს და ქალები მარტო რჩებიან ბავშვების მოვლასთან. ქეში ქალური გონებას მოერთი. არ მეებრძვი ფაქტია ეგეთი. ქალები უფრო ზრუნველები და კომუნიკაბელურები არიან. და რატო არ ყავთ ქალები პარტიაში? ნეთ ვერ იპოვეთ ერთი ზრუნველი და კომუნიკაბელური ქალი. ვეძებთ ლიბერტარიანელ პოლიტიკოს ქალბატონს, რომელსაც ჩვენი ესმის. და ჯერ ვერავინ ვერ იპოვეთ. ვერა სამწუხაროდ. აი თქვენ თუ ვინმე გეგულებათ გამოვშვით.